მოზარდებს რო კითხო, ძალიან ბევრი გეტყვის რო კი მე დავდივარ ეკლესიაში, არა უთრა მე არ დავდივარ ეკლესიაში, რატო არ დადიხარ ეკლესიაში გეკითხებიან, მაგრამ აი დადიან იმიტომ, რომ ძალიან ხშირია, რომ აი მოდაში ეკლესიაში არ შემოსული, რომ თუ არ დადიხარ ეკლესიაში, სუდია, მაგრამ რო დადიხარ ასაკეთებ. არაფერს, აი მიდიან ეკლესიაში, იქ საშინელი სიტუაცია ყოფილა შემთხვევაში, ეკლესიაში ჩხუბობენ იმისთვის, არა მე გამიშვიც წინ ზიარებას და ზეთისხებაზე, არა მე გამიშვიც წინ. და განან იქ ეკლესიის ეზოში და აი ეკლესიაში ვართ მოსულები, 5-10 წუთი დარჩებიან, გამოდიან და ეს ითვლება, რომ არიან ეკლესიაში. და კიდე აი ხო წირვების დროს ლაპარაკზე ხო, აი ზედმეტია საერთოდ ლაპარაკი და აღსარების ჩაბარებაც აი ძალიან ელემენტარული, დაწერენ, მისცემენ, გამოვლენ, იმ წამსვე იგივეს იმეორებენ. ძალიან ლაითად, ასე ვთქვათ, ლაითად უყურებენ ამ ყველაფერს და არ შეიძლება უნდა აუხსნას ვიღაცამ ეს და თან დავით, თვითონ ბევრი მოძღვარიც არ არის ისე, რომ აი ძალიან რთულია, ზოგჯერ გჭირდება გახსნა და დახმარება გჭირდება თვითონ მოძღვრისაგან. და ხშირად ვერ ახერხებს ბევრი თავისი სალაპარაკო ვერ ეუბნება, იმიტომ რომ ჯერ არა მარტო რეაქციაზე, თვითონ როცა რაღაცა ახსარება საბარა, როცა მიდიხარ იქამდე, რომ შენ ნაბიჯის გცხვენია, იმის თქმის და აღიარებისაც გცხვენია და როცა იტყვი, მერე მოგეშვება ხო, მაგრამ იქამდე მისვლა რთული ეკლესიამდე და მოძღვრისთვის თქმა არის რთული და ესე ძალიან უბრალოდ, რომ როცა უყურებ, რომ სხვები ამას ძალიან მარტივად უყურებენ, დაწერენ, მისცემენ, მე უკვე შენ ფიქრდები, იქნებ მე ხო არ მჭირს რაღაც, მე ხო არ ვარ სხვანაირი, თუ ყველა ესეა და მე შენს გიჭირს რა ეკლესიაში მისვლა.